ინციდენტით დასრულდა მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მცდელობა ზუგდიდში გასაუბრებოდა გიორგი ფოჩხუას მკვლელობაში ბრალდებული ბექა ცობეხიას ოჯახის წევრებს. ჩვენს კორესპონდენტს ლაშა ზარგინავას ბრალდებულის დედა თავს მაშინ დაესხა როცა ჟურნალისტი მათი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე სახლში შესვლის ნებართვას ელოდებოდა. დამტრეულიდან მწყობრიდან გამოსულია აპარატურა ნაცემია ჟურნალისტი გარდა ამისა ცობეხიას დედა მეცხრე არხის მიკროფონი გაიტაცა მოგვიანებით ისიც დამტრეული დააბრუნეს. ბექა ცობეხია პოლიციას დედის რჩევით ჩაბარდა მას ბრალი ედება გიორგი ფოჩხუას განზრახ მკვლელობაში ეჭვმიტანილი 20 წლის არის მან მკვლელობის მიზეზად ურთიერთშელაპარაკება დაასახელა. იგივე საქმეზე პოლიციამ ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი 22 წლის ნიკოლოს ბაძაღუაც დააკავა რომელიც დამნაშავის გადაყვანას ცდილობდა აფხაზეთის ტერიტორიაზე. ამაზე დიდი რა უნდა იყოს ხო ოჯახს მაგრამ დღეს იმათი გულით სხვანაირად არის იმ ხრივ გახარებული რომ ეს დამნაშავე იქნა დაკავებული მადლობას ეუბნება ოჯახი შინაგან საქმეთა ორგანოებს ასეთი ოპერატიული ჩარევისათვის და სხვა დანარჩენი ეს არის წმინდა წყლის მკვლელობა ესე კაცმა შეიძლება 15 ლარის გულისთვის კაცი მოგვა